იყო ერთი მოხუცი მეწისქვილი. არც ცოლი გააჩნდა და არც შვილი. მხოლოდ სამი შეგირდი ყავდა. ერთდღეს მოხუცმა მეწისქვილემ დაიბარა ისინი და უთხრა: მე უკვე მოხუცდი. მხოლოდ რომელთან ჯდომა გაშემიძლი. თქვენ კი დროს მოკარგავთ. გაუდეკით გზას და ვინც საუკეთესო ცხენს მოიყვანს, წისქვილიც იმას დარჩებაო. ყველაზე უმცროს შეგირდს უფროსები სულელად ფრიდნენ და რასაკვირველი არც სურდათ, რომ წისქვილი სულელ ჰანს დარჩენოდა. ხოდა, როდესაც სოფელს გასცნენ, მიუბრუნდნენ და უთხრეს: ჰანს, შენ აქ დარჩი, ბედაურ ცხენს ხომ იცი ვერასოდეს ვერ მოიყვანო. მაგრამ ჰანსმა ყური არ დაუგდო მათ და მაინც წაღვა. დაღამებისას მგზავრები ერთ გამოქვაბულს მიადგნენ და დასაძინებლად დაწვნენ. ჭკვიანმა შეგირდებმა თავი მოიმძინარეს, ელოდნენ ჰანსი როდის ჩაიძინებდა. როდესაც დარწმუნდნენ ჰანსის ძინავსო, წამოდგნენ, ძინარე მიატოვეს და გზას გაუდგნენ. დილით ჰანსმა გაიღვიძა, გამოვიდა გამოქვაბულიდან და ტყეში მოხვდა. მიდიოდა და თან ფიქრობდა: ასე მარტოდ მარტოდა, ისიც აქ. როგორ ვიშოვი ცხენსაო? უცებ, სად იყო და სად არა, პატარა ჭრილი ფისუნია შემოეყარა. საყვარელო ჰანს, კარგად ვიცი შენი საწადელიო, უთხრა ფისუნია. წამო ჩემთან, შვიდ წელიწადს ერთგულად მემსახურე და ისეთ ბედაურს მოგცემ, შენ სიცოცხლეში თვალით არ გენახო. საოცარი კატაო, გაიფიქრა ჰანსმა. ადგა და გაღვა. ფისომ ჰანსი თავის მოჯადოებულ კოშკში მიიყვანა. კოშკში სულ კატები იყვნენ, რომლებიც ფისუნიას ემსახურებოდნენ. კატები კვირცხლად არბოდ ჩამორბოდნენ კიბეებზე, ეტყობოდათ მხიარულ ხასიათზე იყვნენ. საღამოს კი, როცა მაგიდას შემოუსხნენ, სამმა მათგანმა საკრავი მოიმარჩვა და დაუკრა. ვახშამს რომ მორჩნენ, ფისუნია მუთხრა სახურ კატებს: წაიყვანეთ ჩვენი სტუმარი და დააწვინეთო. ერთმა მათგანმა ჰანს საძილე ოთახისკენ მიმავალი გზა გაუნათა, მეორემ ფეხსაცმელები და წინდები გახადა, ხოლო მესამემ შუქი ჩაუქრო. მეორე დღეს ფისოები კლავე სტუმრნენ ჰანს და ლოგინიდან ადგომისა და ხელპირის დაბანვაში დაეხმარნენ. ერთმა წინდები ჩააცვა, მეორემ ლეკვერთხები შაუკრა, მესამემ ფეხსაცმელები მოურბენინა, მეოთხემ პირი დაბანა, მეხუთემ კი კუდით სახე შეუმშრალა. ეს ურიგორამ არ არისო, გაიფიქრა ჰანსმა. მაგრამ სამაგიეროდ მასაც უნდა გაეწია სამსახური ფისუნიასადმი. ყოველ დღე შეშა უნდა დაეჭრა, ამისათვის ვერცხლის ცული და ვერცხლისავე ხერხი მისცეს. ჰანსი მუყაითად მუშაობდა. კარგი საჭმელსასმელი არ აკლდა, მაგრამ შინიდან გარეთ ფეხს არ ადგამდა და ფისუნიასა და მისი სახლეულის გარდა არავის ხედავდა. ერთხელ ფისუნიამ ჰანს უთხრა: ერთ რამეს კიდევ დაგავალებო. პატარა სახლი ამიშენო. ჰანსმა პატარა სახლი ააშენა, მივიდა ფისუნიასთან და უთხრა: ხომ ყველაფერი შეგისრულე? ცხენი სადღა არისო? შვიდი წელი უკვე გასული იყო. კატამ არ დააყოვნა. ჰანსის მიერ აშენებული სახლის კარი გამოაღო და ჰანსმა ერთი მეორეზე უკეთესი 12 ცხენი დაინახა. შემდეგ ფისუნია მუთხრა: ახლა შინ წადი, მაგრამ ცხენს თან ვერ გაგატან. სამ დღეში მე თვითონ მოვალ და მოგიყვანო. გაუღო კარი და წისქვილისაკენ მიმავალი გზა უჩვენა. ფისუნიას მისთვის ახალი ტანსაცმელი არ მიუცია და ჰანს ისევ თავისი ძველი დაძონძილი სამუშაო ხალათი ეცვა. ჰანსი დაბრუნდა თავის ძველ ბინაში. მეწისქვილის ორი შეგირდი უკვე დაბრუნებულიყო და თან ცხენებიც მოეყვანათ. მაგრამ ერთისა ბრუციანი იყო, მეორესი კი კოჭლი. ჰანს, სად არის შენი ცხენიო? კითხეს მათ. სამ დღეში აქ იქნებაო, უპასუხა ჰანსმა. შეგირდებს გაეცინათ.
ჰანსმა არაფერი უთხრა და ოთახში შევიდა. ჰანს, სუფრასთან ნუ დაჯდები ჩვენთან ერთად. დაკონკილი ტანსაცმელი გაცვია და ვინმე რომ შემოვიდეს, სირცხვილი აო. უჩია მეწისქვილი. ჰანს ცოტა ოდენი საჭმელი მისცეს და გარეთ გაისტუმრეს. დაძინებისას შეგირდებმა ლოგინში დაწოლის ნებაც კი არ მისცეს. ჰანსი ისევ საბატეში შეძრა და ხმელ ბალახზე გაწვა. დილით ჰანსმა გაიღვიძა და რას ხედავ. სამი დღე უკვე გასულიყო და ექვს ცხენიანი ეტლი მოადგა მეწისქვილის სახლს. რა ლამაზები იყვნენ და როგორ წინავდნენ ეტლიცა და ცხენებით. ვიღაც მსახურს კი მეშვიდე ცხენი მოყავდა მეწისქვილის ღარიბი შეგირდისათვის. ეტლიდან მეფის პირმშვენიერი ასული გადმოვიდა და წისქვილში შევიდა. თურმე ის ჭრელი ფისუნია, რომელსაც ჰანსი 7 წელიწადს ემსახურა, მეფის ასული გახლდათ. მეფის ასულმა მეწისქვილეს მიმართა. სად არის თქვენი უმცროსი შეგირდი? ახლავე აქ მოიყვანეთო. ჰანსი საჩქაროდ გამოიყვანეს საბატიდან. მეფის ასულის მსახურმა მას ახალი ტანსაცმელი მისცა. ჰანსმა იბანავა ახალ ტანსაცმელში გამოეწყო და ისეთი ლამაზი გამოჩნდა, უფლისწული გეგონებოდეთ. მეფის ასულმა მოითხოვა ის ცხენები მაჩვენეთ უფროსმა შეგირდებმა რომ მოიყვანესო. მას ერთი ბრუციანი და ერთი კოჭლი ცხენი გამოუყვანეს. მეფის ასულმა თავის მსახურს უბრძანა. მეშვიდე ცხენი მომგვარეო. ეს თქვენი ყველაზე უმცროსი შეგირდის ცხენია. რახანასია, ამიერიდან წისქვილით მისი საკუთრება იქნებაო, თქვა მეწისქვილემ. არაო, უპასუხა მეფის ასულმა. ცხენსაც და წისქვილსაც თქვენ გიტოვებთო. თქვა ეს, ჰანს ხელი მოკიდა ეტლში ჩაისვა და გაემგზავრნენ. ბევრი იარეს თუ ცოტა იარეს, იმ სახლს მიადგნენ, რომელიც ჰანსმა ააშენა. პატარა სახლი დიდ სასახლედ ქცეულიყო. შიგ ყველაფერი ვერცხლისა და ოქროსი იყო. მეფის ასული და ჰანსი ამ სასახლეში დაქორწინდნენ და დიდხანს ცხოვრობდნენ ბედნიერად და მხიარულად. ჩემო პატარა მეგობრებო, გახსოვდეთ, ვისაც შრომა და გარჯა უყვარს, ის უსათოოდ მიაღწევს მიზანს.